Paul Walkeris საიდუმლო საავტომობილო კოლექცია. Brianis Supra, Brianis Skyline, Brianis Evo. ამ პრაზების გაგონებაზე ავტომოყვარულებს ეს სამი მანქანა თვალწინ სრული სიცხადით, თითოეული დეტალის ბრწყინვალებით წარმოუდგებათ. მის ფილმებზე ხომ თაობები გაისარდნენ. კინოინდუსტრიაში ის სისწრაფის სახე და სინონიმადაც კი მიიჩნეოდა. რა თქმა უნდა, საუბარი ლეგენდარულ ვარსკვლავზე, Paul Walkerზე და მის ყველაზე ცნობილ პერსონაჟზე, Brian O'Connorზე გვაქვს. But if I win, I take the cash and I take the respect. Let's go! Walkeris ავტომოყვარულობა აწყვეტილების საგაში არ მთავრდებოდა. ის გადასაღები მოედნის მიღმაც დიდი ავტოენთუზიასტი გახლდათ, რაც ალბათ საქვეყნო ცნობილი ფაქტია. თუმცა რაც საქვეყნო ცნობილი არაა, ეს მისი საავტომობილო კოლექცია. 2013 წელს მსახიობის ტრაგიკულად გარდაცვალებამ არა მარტო აწყვეტილების მოყვარულები, არამედ მთელი მსოფლიო შეძრა. საბედისწერო ავარიაში ჰოლივუდის ვარსკვლავი ადგილზე გარდაიცვალა. მის ოჯახსა და მეგობრებს კი პირადი მოგონებებისა და საკულტო ფილმების გარდა პოლის კუთვნილი ფარეხიც დარჩათ. როგორც ირკვევა Walkeris ავტოკოლექციაში 30 ავტომობილზე მეტი შედიოდა. მსახიობი ამ მანქანებს წლების განმავლობაში აგროვებდა. მათი უმეტესობა ძალზედ იშვიათი, შეზღუდული გამოშვების მქონე ავტომობილებია. ამ ფაქტების შესახებ კი ინფორმაცია Walkeris გარდაცვალების შემდეგ გავრცელდა. მანქანების ნაწილი საზოგადოებისთვის ცნობილი არც არის. ნაწილით კი გზებზე გადაადგილება შეზღუდულია. საოცარ ავტომობილებთან ერთად ფარეხში ნაპოვნი იყო ხელნაწერები, დაუსრულებელი საპროექტო მოდელები, სათადარიგო ნაწილები, საიდუმლო ჩუმის საქველმოქმედო გეგმების ჩანაწერები და ასე შემდეგ. ძვირფასო მაყურებლებო, ამ ვიდეოში Paul Walkeris გარდაცვალების შემდეგ აღმოჩენილ საიდუმლო ფარეხში შეგახედებთ და გაჩვენებთ თუ რამ დატოვა გაოცებული მსახიობის უახლოესი მეგობრებიც კი. Ford GT ფორსაჟის ფილმების შინაარსიდან გამომდინარე, შესაძლოა შთაბეჭდილება ჰქონდეთ შექმნილი, რომ Walkers ამერიკული ავტომობილები დიდად არ უყვარდა. მას ხომ ძირითადად იაპონური ავტომობილების საჭესთან ვხედავდით. შტატებში წარმოებული სუფთა სისხლის მანქანებზე კი მისი მეგობარი Vin Diesel იჯდა. სინამდვილეში ფილმისა და სცენარის მიღმა Paul's ამერიკული ავტომობილები ძალზედ უყვარდა. American muscle. ამას მის ფარეხში აღმოჩენილი Ford GT მოწმობს. თუმცა ეს GT-ის ჩვეულებრივი მოდელი არ გახლავთ. მანქანას კომპრესორიანი ძრავა ჰქონდა. ასევე ის ერთ-ერთი იყო იმ 14 ეგზემპლარიდან, რომელიც კომპანიამ ცნობილი თეთრი ზოლების გარეშე გამოუშვა. ეს პატარა შტრიხი 2022 ერთეულად წარმოებულ, ისედაც იშვიათ GT-ს კიდევ უფრო იშვიათს ხდიდა. როგორც მოგვიანებით გახდა ცნობილი, ეს ავტომობილი Walkeris კოლექციას 2011 წელს შეემატა. საბედისწერო ავარიის შემდეგ კოლექციის ნაწილი გაიყიდა. მათ შორის იყო წითელი GT-ც. ამჟამინდელმა მფლობელმა ის 2018 წელს შეიძინა. გაყიდვის მომენტში კი მოდელს 2556 მილი ჰქონდა გარბენი, რაც 4113 კილომეტრის ეკვივალენტია. Celine S7 აი, ხომ გითხარით, Walkeris ამერიკული ავტომობილები ძალზედ უყვარდა. და თუ Celine S7 არ გეცნობათ, გეტყვით, რომ ეს ავტომობილი ყოვლისშემძლე ბრიუშიც გამოჩნდა. ისე კი ავტომოყვარულებისთვის ამ მანქანას დიდი წარდგენა არ სჭირდება. Celine S7 ყბიაზე სწრაფი და ილია თოფურიას მუშტივით ძლიერია. მოდელი როგორც ატმოსფერული, ისე ტურბინიანი ვერსიითაც გამოდიოდა. ყველაზე მძლავრი საგზაო ვერსია Ford-ის 7 ლიტრიანი, 2 ტურბინიანი ბირვაძრავით აღჭურვილი და 750 გაუხედნელ ცხენის ძალას გამოიმუშავებს. 100 კმ/სთ-ის განსავითარებლად კი მხოლოდ 3 წამი სჭირდება. რამდენად ექსკლუზიურია Celine S7. ის მხოლოდ 78 ეგზემპლარად არსებობს და ვინმე მის ყიდვას თუ გადაწყვეტს, მინიმუმ 1,5 მილიონი უნდა გაამზადოს. Walkeris ფარეხში
S7 სელინის ერთადერთი მოდელი არ გახლდათ. იქ მელიის კორპუსის სელინ მუსტანგებიც მრავლად იყო. კერძოდ სპეციალური გამოშვების სელინ SS, კაბრიოლეტის 302, კომპრესორიანი 302 და ულამაზესი S351. გვენდეთ, ამ ავტომობილების შეძენა ძალზედ რთულია. პოლმა კი კარგად იცოდა თავის კოლექციაში რომელი ავტომობილები უნდა მოეკროვებინა. როგორც ხედავთ, JDM-ის მოყვარულ მსახიობს ამერიკული კუნთებიც ჰქონდა. მოცა. ჩვენო ძვირფასო მაყურებლებო, როგორც ხედავთ 70%-ზე მეც არხი გამოწერილი არ გაქვთ. მოგწონთ თქვენი საქციელი? და ჩვენი ვიდეოები? გამოიწერეთ არხი და მოგვეცით დამატებითი мотиваცია. უფასოა. Ferrari 360 Modena Challenge. ეს სცენა ალბათ ყველას გახსოვთ. Nice car. სავარაუდოდ ისიც გეცოდინება თუ როგორ დასრულდა Toyota-ს და Ferrari-ს დაძაბული დაპირისპირება. მიუხედავად ამისა, შესაძლოა უოკერს Ferrari-ს სწორედ ამ ეპიზოდის გადაღებისას შეუყვარდა. თანაც მას უთხრეს, რომ Ferrari-ს ვერასდროს იღიძდა. More than you can afford, pal. Ferrari. ალბათ არ გაგიკვირდებათ, რომ მსახიობის ფარეხში Ferrari-ც არ იყო სტანდარტული. X360 Modena Challenge იპოვეს. შეზღუდული რაოდენობით გამოშვებული მოდელი იმ პერიოდის ფორმულა 1-ის ტექნოლოგიებით იყო შეიარაღებული. ის სპეციალური პაკეტით Challenge სტრადალეთი იყო წარმოდგენილი, რაც სპორტულ დეტალებს, მაღალ ტექნოლოგიურ აგრეგატებს და წონის დაგდებას გულისხმობდა. მოდელი 3.6 ლიტრიანი ბირვაძრავით იყო აღჭურვილი, რომელიც 419 იტალიურ ცხენის ძალას გამოიმუშავებდა. უოკერის Ferrari 2024 წლის 10 თებერვალს ერთ-ერთ აუქციონზე გაიყიდა. სამწუხაროდ ფასი უცნობია. მიუხედავად იმისა, რომ ამ ავტომობილთან მსახიობს სურათები არ გადაუღია, ავტომოყვარულებისთვის ის მაინც უაღრესად ღირებულია. მუსტანგები everywhere. პოლის ფარეხში ამერიკული მანქანები ფორდისა და სელინის მოდელებით არ ამოძურულა. სელინის მუსტანგებს თუ არ ჩავთვლით, მას $250,000 ღირებულების მუსტანგები ხავდა. შესაძლოა ეს ერთი Ferrari-ს ან Porsche-ს ფასი იყოს, მაგრამ ექსკლუზიური მუსტანგისთვის ეს თანხა საკმაოდ ბევრია. თანაც არ დაგავიწყდეთ, რომ კოლექცია 2013 წლამდე არის მოგროვებული. უოკერს თავისი ავტოენთუზიასტური ვნებებისთვის 1993 წლის Mustang Cobra, Boss 302, ელეონორის ასლი, 2013 წლის Boss 302 Raceback, ამავე წლის GT500 და პირველი გამოშვების Shelby GT350 S არის ხავდა შენახული. ალბათ ახლა იკითხავთ, მაგრამ რანაირად ღირს ყველა ეს ექსკლუზიური მოდელი $250,000? პასუხი მარტივია. 2013 წელს ცხოვრება გაცილებით მარტივი და მშვენიერი იყო, ვიდრე ახლა. საერთო ჯამში მსახიობის ფარეხში 48 ამერიკული ცილინდრი იმალებოდა. წარმოიდგინეთ, როგორი სიმფონია იქნებოდა იმ კედლებში, როცა 48-ვე ამუშავდებოდა. ბოიძე, უოკერი BMW-შნიკიც იყო? ლეგენდის თანახმად, ნამდვილ BMW-შნიკს ცხოვრებაში ერთი 36 ტროიკა მაინც უნდა ხავდეს. თუ ეს 36 ემი იქნება, მაშინ საერთოდ კაპუტ. ხო, გაი. ხუმრობა იქით იყოს და ამ ავტომობილის ყიდვა თუ მოგინდათ, სულ რომ ორივე თირკმელი გაყიდოთ და ზემოდან ბადრი ესებუას ილეთი და ამატოთ, E36 თაობის M3-ის საყიდელ ფულს მაინც ვერ მოაგროვებთ. ამ მანქანებს ცეცხლის ფასი დაედო. რომ არაფერი ვთქვათ მათ ექსკლუზიურ მოდელებზე, GT-ზე, R-ზე და Lightweight-ზე. ეს უკანასკნელი კი უოკერს არა ერთ, არა ორ, არამედ 7 ეგზემპლარად ყავდა. ძმაო, კაცი და BMW-შნიკი. როგორც ხედავთ, მსახიობს Mustang-ზე მეტი M3 ხავდა, თანაც როგორი M3, Lightweight-ი. სტანდარტულთან შედარებით ეს ვერსიები 100 კილოგრამით მჩატე იყო. ამას დაუმატეთ ექსკლუზიურობაც. M3 Lightweight-ი სულ 126 ეგზემპლარად გამოვიდა. ყველა მათგანი კი თეთრი იყო. კოლექციაში არსებული 7-დან ერთ-ერთი M3 800 კილომეტრზე ნაკლები გარბენით აუქციონზე $385,000 გაიყიდა. გახსოვთ რა გითხარით თირკმელზე და ბადრი ესებუაზე? BMW-ს მოყვარულებს გეტყვით, რომ E36-თან ერთად
უოკერს E30 თაობის M3-ი ცხავდა. ამას დაუმატეთ უიშვიათესი და გამორჩეული BMW 850 CSI. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. ფრანგმა აკადემიკოსებმა დაადგინეს, რომ იმ ადამიანების IQ, რომლებსაც კრისტალ აუტოს არხი აქვთ გამოწერილი, აინშტაინის IQ-ზე ბევრად მაღალია. გამოიწერე ჩვენი არხი, გააოცე ყველა. MRT პროკარი. BMW-ს მოყვარულები MRT-ს იცნობენ როგორც ერთ-ერთ ყველაზე დიდ ფიასკოს მწარმოებლის ისტორიაში. ამის მიზეზი იტალია, იტალიელები და იტალიური ხასიათია, რაც გერმანიისგან, გერმანელებისგან და გერმანული ხასიათისგან რადიკალურად განსხვავდება. ეს ავტომობილი თავდაპირველად ლამბორგინის უნდა შეექმნა, მაგრამ შეთანხმება ჩაიშალა. ყბა გამოწეულმა, საბარგულში 2 გვამისა და ვისკის თრობის ქვეშ მყოფმა იტალიელმა თვითნასწავლმა ფინანსისტმა რაღაც ჯეროვნად ვერ დაითვალა და ლამბორგინი კინაღამ გაკოტრდა. შედეგად მათ ქარხნებში ახალი პროექტის წამოწყებამ ჩაილურის წყალი დალია და BMW-ს შეფებიც შრალზე დარჩნენ. ბავარიელებმა სამუშაო ნახაზები გამოითხოვეს და MRT-ს შექმნა თავიანთი ძალებით გადაწყვიტეს. ამ მიზეზით MRT-ს შექმნის ხარჯები დრონ გამოკიდებული რუსის ჯარისკაცებით გაიქცა. მანქანის სიძვირე მომხმარებელში ინტერესის და გაყიდვების სიმცირეში ითარგმნა. მიუხედავად ამისა, დღეს M1 ძალზედ სასურველი და სანთლის საძებარი ავტომობილია. სულ 460 ერთეული დამზადდა. მათგან 399 ცალი საგზაო გზებისთვის იყო განკუთვნილი. დანარჩენი კი სარბოლოდ ქარხნულად მოამზადეს. ლეგენდარული მსახიობი კი სწორედ ამ უიშვიათეს ეგზემპლარს ფლობდა. AHG-ის სახელით ცნობილ MRT პროკარის ვერსიას კორპუსი სპეციალური პანელები ჰქონდა. ასევე ის განსაკუთრებულ ფერში იყო შეღებილი და M-ის ზოლებიც ამშვენებდა. 2021 წელს ეს ავტომობილი აუქციონზე გაიტანეს, სადაც $900,000 შეფასდა. დღეს კი მისი ღირებულება გაცილებით მეტი იქნება. BMW-ს მოდელები უოკერის ფარეხში ამით არ ამოწურულა. პოლი ისეთ ავტომობილსაც ფლობდა, რომელიც შესაძლოა არც კი გაგიგიათ. ეს მანქანა BMW 2002 ტურინგ ალპინა. ეს იყო ლეგენდარული 2002-ის ჰეჩბეკ ვერსია, რომელსაც არც მეტი არც ნაკლები ალპინას მოდიფიკაცია ჰქონდა. ასეა, როცა ადამიანს გემოვნება აქვს და შესაძლებლობებიც არ აკლია. საბედისწერო სიყვარული. პოლ უოკერის გერმანული ავტომობილებისადმი სიყვარული BMW-თ არ მთავრდებოდა. მის კოლექციაში Porsche-ს რამდენიმე მოდელიც გახლდათ. ცნობილი ტრაგედიის გამო ამ ბრენდზე საუბარი ცოტა რთულია. მაგრამ ფაქტია, რომ მსახიობს შტუტგარტის მანქანები ძალზედ უყვარდა. ეს ავტომობილები ხომ მსოფლიოში საუკეთესო მძღოლის ავტომობილებია. ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, გემოვნებიან მსახიობს თავის პირად ფარეხში 996 თაობის კაბრიოლეტი 911 და ამავე თაობის ტურბო ჰყავდა გაჩერებული. ამას დაუმატეთ კლასიკური 911i და დახრილ ცხვირიანი 920 ტურბო. სხვათა შორის ეს უკანასკნელი Porsche-s ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ მოდელად არის აღიარებული. ტრეკის სათამაშოდ უოკერი 997 თაობის 911 GT 3RS-აც ფლობდა. ამ ავტომობილით მოსახულების დაპყრობა და დროშის სიარული ერთი სიამოვნებაა. ჩამოთვლილთაგან ყველაზე განსაკუთრებული მანქანა მაინც 2005 წლის Porsche Carrera GT იყო. გამოსვლისას მისი ფასი $450,000 გახდათ, ხოლო დღეს კოლექციონერებს მის სანაცვლოდ $1,000,000-ზე მეტის გადახდა უწევთ. კარბონის მონოკოკის შასიზე აწყობილ Porsche-ს ფორმულა 1-ით შთაგონებული 10 ცილინდრიანი ძრავა აქვს. ამ ჟღერადობის გარდა მისი დიადეს ელექტროდამხმარე მოწყობილობების არარსებობაც განაპირობებს. 5.7 ლიტრიანი ძრავიდან გამომუშავებულ 605 ველურ ცხენის ძალას მხოლოდ და მხოლოდ მძღოლი 6 სიჩქარიანი მექანიკური კოლოფით აკონტროლებს. ამ მიზეზით Carrera GT-ს მოთვინიერებას სერიოზული უნარები სჭირდება. სამწუხაროდ ჩვენი ბავშვობის გმირი თავის ბიზნეს პარტნიორთან ერთად ამ ავტომობილით ავარიას ემსხვერპლა. უბედური შემთხვევის მომენტში პოლი მგზავრის სავარძელზე იჯდა. თუ ოდესმე სიჩქარე შემიძირავს, ნუიდირებთ. იცოდეთ, რომ ამ დროს ვიღიმოდი. პოლ უოკერი. ამერიკული კუნთები. ფორსაჟის საგაში ამერიკული კუნთების მოყვარულად ვინ დიზელი გვევლინება. მიუხედავად ამისა,
ეგრეთ წოდებულ muscle car-ების მიმართ ბნებები ცხოვრებაში უოკერსაც რომ არ აკლდა, ეს უკვე იცით. ამას მუსტანგებთან ერთად მის ფარეხში მდგომი ექსკლუზიური ამერიკული ავტომობილებიც ადასტურებს. ერთ-ერთი ასეთი მანქანა პირველი თაობის კორვეტი გახლავთ. მიუხედავად იმისა, რომ ამ ავტომობილის წარმადობა ვარსკვლავებს ვერ წვეთს, ის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ავტომობილია, რაც ოკეანის გადაღმა უდესმე შეუქმნიათ. სამაგიეროდ თავისი შესაძლებლობებით პრო ტურინგის კამარო გამოირჩეოდა, რომელიც უოკერის ფარეხში კიდევ ერთ კამაროსთან 69 წლის Z28-დან და Chevy Impala SS-თან ერთად იდგა. ასევე გამორჩეული იყო Chevy Chevelle Big Block უნივერსალიც. ეს იყო საოჯახო muscle car-ი, რომელსაც ლაშა ტალახაძეზე ნაკლები ჯანი არ ქონია. მათგან ყველაზე გამორჩეული მაინც 1965 წელს გამოშვებული წითელი Shelby Cobra გახდათ. Cobra-ს ასლებით სავსე მსოფლიოში ეს ავთენტური მოდელი იყო, რომლის წარმოების სერიული ნომერიც ძრავის მოცულობას ემთხვეოდა. ასეთი დეტალები კი ავტომობილს ადრეული გაზაფხულის ალუჩასავით აძვირებს. თანაც ამას თუ მის გარბენს დავუმატებთ, მის ოდომეტრზე 15 მილი იყო გამოსახული. 15 მილი. პაჭა-პუჭა მანქანები. უოკერის კოლექციაში მხოლოდ ექსკლუზიური და იშვიათი მანქანები არ შედიოდა. მას ისეთი პრაქტიკული და პაჭაპუჭა მანქანებიც ყავდა, როგორიც მაგალითად Ford F150, Audi S4 და RS4 იყო. ცუდად არ გაგვიგოთ, სამივე ძალიან მაგარი მანქანაა, მაგრამ 911 ტურბოსთან შედარებით ბოდიში მოგვიხდია. ძვირად ღირებული, მაგრამ ნაკლებად გამორჩეული ავტომობილების რიგებში იყო 560 SL-იც, Maserati Quattroporte და კლასიკური Bronco. მართლა, კლასიკურ მოდელებზე საუბრისას ვერ გამოვტოვებთ Volvo P1008-ს, რომლის შესახებაც 10 გიჟური რეკორდების ვიდეოში ვისაუბრეთ. და თუ რატომ არის ეს მანქანა საინტერესო და განსაკუთრებული, ამ ვიდეოდან ამომწურავად გაიგებთ. მოტომოყვარული? ამ საავტომობილო ვიდეოში ცოტა მოტოციკლები შემოვაბარეთ. და დიახ, უოკერს მოტოციკლები ძალიან უყვარდა. მსახიობს ფარეხში BMW-ს Enduro კლასის ბაიკი F800 GS-ი, რამდენიმე Suzuki და 2005 წლის Heritage Harley Davidson ხავდა. ჯამში ორბორბლიანების საერთო ღირებულება კოლექციაში $50,000 აღემატებოდა. JDM ლეგენდები. ალბათ ამ ბლოგს დიდი ხანი ელოდით. როგორც ხედავთ, თბილი ლუკმა ბოლოსთვის შემოვინახეთ. დასკვნით ნაწილში უოკერის ფარეხში არსებულ JDM ლეგენდებს მიმოვიხილავთ. ალბათ არ გაგიკვირდებათ, რომ მსახიობი ბევრ Skylines ფლობდა. მოდით ამ ულამაზესი R32 დავიწყოთ, რომელსაც ყველა Godzilla-ს სახელით იცნობს. Skyline-ი უოკერის ერთ-ერთი საყვარელი მოდელი გახდათ. ამ მანქანის ამერიკის კონტინენტზე წარმატებას ხელი სწორედ აწყვეტილების სერიებმა შეუწყო. მსახიობის კუთვნილი Godzilla მოდიფიცირებული იყო. ის პარკოს ანატომიური სავარძლებით, გაუმჯობესებული ტრანსმისიითა და უსაფრთხოების კარკასით იყო აღჭურვილი. გაზრდილი იყო ძრავის შესაძლებლობებიც. ეს ავტომობილი აუქციონზე $100,000 გაიყიდა. Godzilla-სთან ერთად ფარეხში დრიფტის მონალიზა, იგივე Nissan Silvia იდგა. ეს 15 თაობის მოდელი ქვეყანაში არალეგალურად იყო იმპორტირებული. სამაგიეროდ მსახიობი ლეგალურად ფლობდა 370-ზეც, რომელიც ამერიკის ბაზრისთვისაც იწარმოებოდა. საინტერესო ისაა, რომ კოლექციაში Nissan Altima-ც იპოვეს. ვისთვის? მან რანაირად უცნობია. თუმცა ამ ავტომობილებიდან ყველაზე გამორჩეული R34 თაობის Nissan Skyline GT-R Spec-ვია. დიახ, რა თქმა უნდა, უოკერი ამ ავტომობილს ფლობდა. ეს ზუსტად ის მოდელია, რომელიც გულშემატკივრებს მისი სახელის გაგონებაზე ახსენდებათ. ამ მოდელსაც ლეგალურად გაფორმების პრობლემა ჰქონდა,
თუმცა, როგორც ხედავთ, ვარსკვლავმა სარისკო, თუმცა გარკვეული გზები მაინც გამონახა. ამერიკის კანონმდებლობასთან შეუსაბამო ავტომობილების ქვეყანაში იმპორტი მხოლოდ საჩვენებელი და საგამოფენო მიზნებისთვის რამდენიმე ეგზემპლარად დაიშვებოდა. წარმოიდგინეთ, როგორი წეწვა გლეჯა იქნებოდა ამ მანქანებზე. მერე და მერე კი ბაზარზე გამოჩნდა კომპანიები, რომლებიც JDM მოდელებს ამერიკული რეგულაციების შესაბამისად ამზადებდა. ეგრეთ წოდებული SPEC-V GTR-ში უფრო განსაკუთრებული მოდელია. ის სარბოლო შეჯიბრებებში მონაწილეობის მისაღებად ჰომოლოგაციისთვის იყო გამოშვებული. მსახიობი მას ქარხნულ მდგომარეობაში ფლობდა. 2022 წელს უოკერის მფლობელობაში მყოფი R34 აუქციონზე გაიტანეს, სადაც $577,000 შეფასდა. ამ ფაქტით მოდელი ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე ძვირად გაყიდული ნისანი გახდა აუქციონების ისტორიაში. პოლ უოკერის საიდუმლო ფარეხი ჯამში $18 მილიონი ღირებულების ავტომობილებს მალავდა. მათ შორის სუპერ ავტომობილები, ექსკლუზიური მოდელები, ქვეყანაში შეზღუდული რაოდენობით იმპორტირებული მანქანები და საპროექტო ავტომობილები შედიოდა. ყველაზე გულდასაწყვეტი კი ალბათ ის გეგმები გახდათ, რომელთა განხორციელებაც უოკერს არ დასცალდა. პოლი არ იყო ცნობადი სახე, რომელიც ავტომობილებს საიმიჯოთ ან საინვესტიციოდ აგროვებდა. არც ისეთი ადამიანი იყო, რომელიც ავტომოყვარულობას თამაშობდა. ის ჭეშმარიტი, გემოვნებიანი ავტომოყვარული გახლდათ. ამას მისი კოლექცია, პროექტები და ჩანაწერებიც ადასტურებს. ასეთი იყო პოლ უოკერი, როდესაც მას არავინ უყურებდა. მისი კოლექციის შესახებ გარდაცვალებამდე არაფერი იყო ცნობილი. ის ჩუმად, წყნარად და პომპეზურობის გარეშე მოქმედებდა. მას თავისთვის უხმაუროდ უყვარდა ავტომობილები.